მოგესალმებით. მოკლედ ხალხო, ესე იგი უყურეთ რა ხდება ახლა რა. მე უთმოდა შიკა ვართ. ა ხეს უნდა მოვაგდოთ ყველაფერი იმის გარდა. კაროჩე, ეს კოდი არის 527-301-96-26. ამ კოდზე ჩიქენები გამოგზავნეთ ამ ბიჭს. მადლობა, რომ აკაუნტი გვათხოვა. და ჩვენ ხელთ გვაქვს კაროჩე, ერთი Royal Pass 5-ია, 55 პრემიუმი, 11 Royal Pass 5, 16 Royal Pass 5 კიდე, 6 ASO challenge რაღაცა, არ ვიცი რა არის. 79 supply, 1 შმოტკები, კლასიკის 5, 45 გვაქვს და ეს drops არ ხსნით. არ ვიცი რა არის. ხო და დავიწყოთ ამის აქედან, ხო? ხო. ხო. არხის 30%. არხის 30%-ს არხი არ აქვს გამოწეული. და არ ტყვი subscribe-ს. 30%-ს. კარჩი, არ გამოიწეროთ რა. ვაიმე! ხوار ხატაო, ბიჭო! გმირცუ პიცა. იხა არ გაფქიშდი ბიჭო. ოუ თამ. ერთი ყუთი გონდა ბიჭო. ხوار მიხატავი. პირველი მიწა, პირველი არა. ხუთია კი. ხوار გადაო ბიჭო, ის რა იკადრა? საღო, საღო, აუ, აი ეს იყო ოპენინგის დაწყება, ხوار გადაო. აი იყო ეს. სხოთ ხუთად გავხსნათ. არაფერი არ მოგვს ამან. აუ რა, აი იყო ეს, არაფერი არ არის. სარაფერი არ არის. აა, ისეც არაფერი არ არის. ეს. როს გამოგცა. მეორე ძები ზონები, აი. რა ეს რა არის არ ვიცი. ეს არაფერი. აი, დაგვჭა რამე ისეთი ხარახურა ყუთები. ეს დავარდო. და როიალ პასებს მივადგეთ ისევ. დავაი. მან უნდა მოაგდოს. რამე დააგდე მანქანა. ეს არ გვიდა. დავაი. არა, ფერიც არ მოგცა. ხუთი მეხო. კაი. კაროჩე, რა გვინდა ახლა ჩვენ? მოდი ესენი გავხსნათ. დავიწყეთ. აუ, ოპენინგი ძალიან მაგრა დაიწყო. მოკლედ ამ ვიდეოზე უნდა ავიდეთ 10000 ლაიქს, იმიტომ რომ ერთ ყუთში ამოვაგდეთ მითიკი. პირველივე. პირველივე ხო არ გადავ. ეგეთი რამე არც არც ჩემთან არ მიქნი, არც გასთან. 900-ად გავხსნა. ეხლა რომ ამანაც მითიკი დააგდოს, შეიძლება ძირს დავწვა. ვაიმე რა უქენი იმის გამორთვა და მოიწყო. ეს გასულა ეგრევე. არაფერი და ეს გავთიშოთ. ეგა. დავაი. დავწერთ. უჩუ. ო. აუ, რა გავაკეთე, იცი მაგიჭი. ვიცეგეთ. დავხსნათ ეს. ამოაგდე რა. ხოლად რას გავხარ. კუჩუ. მე 14 სეზონის როიალ პასი რო იყო, ხო იცი?
ხო. მაგ სეზონში ერპის ყუთები რო იყო რა, რო ყიდულობდი ყუთებს. ხო იყო მეხუთე სეზონის როიალ პასის ისინი. ხო, ხო. ღმერთს ბიცავარ ერთი ცალი ყუთი ქონდა. და ნახე რა მოვა. მე ასე ერპის მან. ხო, ბიჭო, მითიკი. ერთი ცალი ქონდა. დაო. ისა. ისოდა. აი, sorry. აკ. გასკავსნათ. ოპა, სკარელი, შვენიერი. ძალიან კაია, სკარელი. დავაი. ეს ამოაგდე სამუდამო რა. ეე, ჯიგარო. სამუდამო. როგორ მიყოლებით ამოაგდო შეხე დატრიალებები? ოპა, სამუდამო კაია. ოპა, კარგია სამუდამო. როს ბოლს დააგდო ჯიგარმა. ეს აღარ გვინდა ძმა, რა ვიცი. ჯიგარი ხარ, გენაცო. როს ბოლ ძალიან მაგარი ვაში. ესეც არავისთან არ დაგვიგდია ეს როს ბოლ. აუ, რა მაგარი ემოთხია ჩემ. რა მაგარი სამზარეულოა. რა ემოთხი. ეგეც ხია დიშო რა, ყინული მეორე გახსენი ბიჭო. ეს ძალიან ძალიან ზრსკია. აია. კი, გეთანხმები ჩვეულებრივად ყოველგვარი პრობლემის გარეშე. დავაი, სლედუში. მითიკს მანი აომიგდი აქაც რა. მითიკი. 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 ამოვაგდე რას გავხარ. რამე სამუდამო ამოვაგდე. ის ორი გავიგე, მაგრამ რამე ისეთი. კარგია პარაშუტი ზრდიკე. ეხა ამოვაგდებს თავს აი ამას. ზაუც. აა, სადავს. გასიგებია. ოკეი. ჩენი დიდაცოდი. ეგა, მოკლედ დიდი ვერაფერი, მაგრამ რაღაცები მოგცა მაინც ამან. კაი. აა, ესეც გავყიდოთ ეს რაღაც იდიოტები. ეგა. დავაი, წავედით ახლა კლასიკებზე. კლასიკები. აი, შედე. შოპი. ნაკიდი. ნაკიდი გაქვს ერთი სალი გვინდა, მაინცა. აა, ზა. კლანში ნახე, კლაინანს თუ ოქნაკი. ამას რო იცოდე დიდხანს რო დააწვევი settings, დავლა ჩამოვიტან აქ. კიდე ერთი შეგიძლია კლანი მაგალითად ჩამოვიტან და ვუ. აი. კუჩუჩკო იანი კაცი მყავს რა. ასეც. გიგოს ნაჭერ. მეთქი 10 ჯერ გახსენი, მე მეგონა 8 ჯერ გახსენი. რა ვიცი. ეს ჯიზე დაგეჭირა. აი ესენი ყველა მაგარია ბაბშე. ჩანთა არი, ჩანთა და ჰელმეტიც არა. ეს არის პანიკა იმენა. ეს არის სასწაული. ანუ მეორე ემოთი. ან მეორე ყინულის ემოთი რო დააგდოს, ვაბშე პანიკა. ესენი დავსკიფოთ. შეიძლება რა მოგდოს სკეპტეს. არა. დავაი. დავიწყეთ, ესენი გავაოქმოთ. და
M4 რო დააგდოს ახლა 3 ჯერ. ერთ ყუთში რო 3 M4 დააგდოს. ჩემი გარდა. M4? ოი მიუ. ვა, კონდა. სულელი ხوارა 3. ოპა! შვენიერი. რამე? შიგა, გურიც 3 წელი M4 მეთქი და 3 იერაღის გინ დააგდო. ვაკარ პალასაზია ძმაო. დავაი. შეიძლება M4 დააგდოს. ხოძია რაღაც. M4. შჩი. კარგია, ლეგენდარი თავი. სვანიც კაია, რამე კაცი, კაი. სვანი კიდე. ხორღადა. სვანებს ისვრის. კლასიკია მე ძმებო. რა შეუ, ესე ვიდეო ამას. ოპა, ხარ ხატაო, ბიჭო. სკადრულო. ხორ ხატაო, ბიჭო. რა ხდება, ბრატ? მე გეუნე პავასაზია ეს აკაუნტი. კარაბინი ქონდა? რა, კარგი მოიხო. რო ამაკლა. რა იქონდა? იქონდა. სანი ქონდა. ის არ ქონდა ლეგენდარები. აი დავაი გავაგრძელეთ კლასიკები 10 ცალი დაგჭა და შანსი უნდა მოაგდოს ვიჭაპელი ჰელმეტიან ჩანთა. დავაი რომელები? დაუშვი. მეტი ჯიგარო. რომელია მიტი? არა, ჩაკიმა. თუ პალასაზე ხარ, შეგიძლია ეს მითი გზმანი დააგდო. ეს M4-ის კაია მომენტ. ეს მანქანა, ეს ყველაფერი გვიდა. დავაი. ოპა ხوار ხატაო ბიჭო სან მაგარი მასკას ხوار ხატაო ბიჭო დავაი ყოველ მე ხუთაზე ამოყრის ახლა მასკა ამოვაგდეთ რაც თავარია ესეც გვინდა უეჭველი და ზმანი მითიკი ჩანთაც გვინდა ესეც გვინდა დავაი. ახლა ლეგენდარი ეხა. კარგია ზმანი. გარანტირებულზე. გააძრე რამე. კაი. მაინც. გარდავს კიდეც. კარგია ჰელმეთი, შვენიერი ხوار გადაო. რამე დააგდე კიდე. ატრაკ. ჰელმეთიც დააგდო, ჩანთა გვაკლია და მანქანა უეჭველი. ჩანთა და მანქანა, ჩანთა და მანქანა, მიდი. ჩანთა მანქანა. ჩანთა ეს რა არის შეჩემა ეს რა ჩანთა საიდან მოიტანა ეს ის მინდოდა ეს რა ჩანთა ეს არ ვიცი უნდა მოაყოლოს ახლა მანქანა თავი ეგრეა ეს თავი მაგრად მევასება მანქანაც რა მანქანა არა უშ 10 დაგვჭა ესე მანქანა გვინდა და ჩანთა და მითი გზმანს თუ დააგდებ ვაფშე კონფეტი მედი აბა მიდი. მიდი რამე. აი ახوار ხატო. ისაკდო. ახوار ხატო, მაინც დავა. ხანა ბრატ. მეგონი ესეთი იღბლიანი არ ქონია აკაუნტი ჩატო. ყველაფერი დააგდო ბრატ, მე რაღა უნდა დააგდოს.
ეკავან გაძირდა $500. თავი. აი ძალიან მაგარი გასა. ეს ხო არ გადაო ბიჭო, ეს ნახე. ეს ნახე რა ზმანი გაიჩიტა. ის რა ძირცკია ნახე. თვალები რო უნათებს? ძალიან პიზდეცია ეს. ეს მასკა არის უმაგრესი. ძალიან მაგარია, ხო არ გადა. ყველაფერი დააგდო მართლა ძმაო, რავი, მეტი რა უნდა დააგდო სამჩემისა. ეს ძალიან მაგარი. ვაკაც კარელი დააგდო ძალიან მაგარი. რავი, ძალიან სერიოზულია უბრალოდ. ხო. გეტყვით ხა, რამდენი ამოვაგდეთ? ამას შეხედე. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 10 ამოვაგდეთ აქ. 1 მითიკ ზმანი ამოვაგდეთ და კიდე ვაიმე დოხუია რაღაც ამოვაგდეთ, გადაო? ძალიან მაგარი იყო ეს. ძალიან მაგარი იყო. მოკლედ ხალხო, ვინც უყურებთ ამ ვიდეოს, უეჭველი გაუგზავნეთ ამ ბიჭს ჩიქენები. ძალიან დიდი მადლობა ეკრანზე რო გათხოვა. 527 301 812 6 ჩიქენები გამოგზავნეთ და აუცილებლად გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. მადლობა წინასწარ. კარგად.